მაფია. საახალწლო თემა. შეეგებე დეკემბერს შეხი ამ რეგვენს რო თრეულობს ეგრევე აასაფეთქებლებს თუ ფიქრობ აქ ვინმეს დააფეთება ფეთქებად ნახე თუ გაადამეკეტა ეგ რაღაც ყობა წეღან რო ისროლე გაგიმართლა რო აცდა ჩემ კედელს კი იდე ბიზან პატარა ლაწირაკო გაგახარებინებ პირიდან ბრეკეტებს აგაბუგები აღარ მოგინდება ომი და შიში რო დააგებედება მოვალ და ძილშიც არ მოგასვენებ ბალიშზე როდესაც აახეგედება ბაბუშკობანას თამაში თუ მაგარ ტიპობას მიაწერ შენ გეტყვი რა იყო ახალ წელს 90-იანებში შენი გასროლილი ყველაზე ძვირიანი სალიუტი ჩემთან შედარებით როგორც წვეთია ოკეანეში მე და ბიძა ჩემი კორპუსის თავზე ვაკვნესებდით კალაშას ფეხზე ვაყენებდით მაშინ მთელ უბანს და ქალაქსაც საბურთალოდან ხმა ისმა და შენ რატომ მეტეხი პალასთან და რო დაიჭირე სახლს მერე არ შეუცვლია პალასა თუ ეხლა პუშკები საახალწლოდ მოგიტანა სანტამ ტრჩი გაუკეთებ და უკან ისე გაბატან რაბაევი კი მომიწყე თუ ეჯიბრები ვანდამს ფეხებს გაგაფშეკინებ თითქოს აკეთებდე შპაგატს. ჩემ ბანში ხლა პუშკა არ გაისროლო თუ გინდა წელს რო სურვილები აისრულო ამ ხლა პუშკებით მთელი ეზო აივსოტო შენც რო ზედმი გახვეტო არ მაიძულო. ჩემ უბანში ხლა პუშკა არ გაისროლო თუ გინდა წელს რო სურვილები აისრულო ამ ხლა პუშკებით მთელი ეზო აივსოტო შენც რო ზედმი გახვეტო არ მაიძულო. ნუ მოვიდა ზამთარი, ბაზარი არ არის, გინდათ გართობა ქალაქის ზანზარი, სასტავზე სისილია ყალმაყალი, ბიჭი მისმინე ეგრე სად არის? რა ბიჭო მართლა ხლა პუშკით მაშინებ უნდა ვიკივლო თუ ჩემგან რასელი, ვერ გამაკვირვებ ფინთი კრიშკებით მაუზერია თუ რა ასეთი. ახლა მოხიე აქედან თორემ ვეღარ გიშველი შენი დედიკოც ხმა არ გავიგო უარეს გიზამ. უხშე, დებილო. სალუტს ბომბაჩკას ლაგუშკას ლაპუშკას შაშხანას რაკეტას მოკიდე ხელი. და მგონი შენთვის ვეაჯობებს წახვიდე ჯიგრულად შეირგო ახალი წელი. ჩემ უბანში ხლა პუშკა არ გაისროლო თუ გინდა წელს რო სურვილები აისრულო ამ ხლა პუშკებით მთელი ეზო აივსოტო შენც რო ზედმი გახვეტო არ მაიძულო. ჩემ უბანში ხლა პუშკა არ გაისროლო თუ გინდა წელს რო სურვილები აისრულო ამ ხლა პუშკებით მთელი ეზო აივსოტო შენც რო ზედმი გახვეტო არ მაიძულო. გინდ ხლა პუშკა ეძახეთ, გინდ ბომბაჩკა, გინდ პეტარდები თუ აგიფეთქდათ დარჩებით ცალი თვალით როგორც პირატები. თქვენ ხელა რო ვიყავი უკვე იარაღში ტყვიას დებდი მე თუ არა გიხსენით და დაგარიგეთ აბა სხვა ვინ რას გეტყვით ამ მაღაზიებს რომ მივარდებით და რაც კურსი გაქვთ სულ რო ხარჯავთ. არ ჯობია ცოტა სპირტი ითიოთ, გართობით უფრო კარგად. ჯამრთელობაზე მაინც იფიქრეთ ამ გოგირდის და დენთის სულს რო ყლაპავთ. დიხანი არს დედას მაგიტო არ ვედარბიხართ და თან სულს რო ღაფავთ. გინდა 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 ბავშვი ბომბაჩკებს ყრდა გზაში დაიჭირე გინდა ბავშვი აწვალე სანამ ეტყვის მინდა სახლში. გინდა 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 ბავშვი ბომბაჩკებს ყრდა გზაში დაიჭირე გინდა ბავშვი აწვალე სანამ ეტყვის მინდა სახლში. ჩემ უბანში ხლა პუშკა არ გაისროლო თუ გინდა წელს რო სურვილები აისრულო ამ ხლა პუშკებით მთელი ეზო აივსოტო შენც რო ზედმი გახვეტო არ მაიძულო. ჩემ უბანში ხლა პუშკა არ გაისროლო თუ გინდა წელს რო სურვილები აისრულო ამ ხლა პუშკებით მთელი ეზო აივსოტო შენც რო ზედმი გახვეტო არ მაიძულო. ჩემ უბანში ხლა პუშკა არ გაისროლო..